გამარჯობათ. ბიჭო, ცოტა ნელა თქვი ხოლმე, ნუ მოწყდები ჭაპა ან ტყორესავით, რა იყო, გეჩქარება სადმე? მოკლედ, ბატონო დავით, ვინმე აბრის გამკეთებელი გვინდა, აბრებს ვინც აკეთებს, მისამართებს. რახან სახლია, სახლს უნდა ქონდეს მისამართი. აი ეგ ფუღუროა ჩამოკიდებული და ფუღუროს პირველი ნომერი დავარქვათ სახლს. შენ რას იტყვი? საქანელის ქუჩა არსებობს, ნაკადულის ქუჩა არსებობს. ლენინის ქუჩაც კი არსებობდა როგორც. ლენინს აუდგა თვალები. სურამულაშვილის ქუჩაც არსებობს. მე რა. სურამელაშვილი ვინა გიასი? არ არსებობს. არსებობს. არ არსებობს. გეუბნები არსებობს. და ტიპი ცოცხალია და როგორ არსებობს? გეუბნები არის. არ არსებობს. ვახ. სურამის ქუჩა ხო არის და შენ სურამელაშვილი ხო არ გეკონა? აი ფანოღი რო არის გია სურამელაშვილი, მაგის ქუჩა არის? მგონი კი. არა, აი ზუსტად რო თქვი რომ მგონი. მე ნამდვილად ვიცი რო არ იქნება. ვნახოთ მე. მერე როცა უფალი თავის ადგილზე წაიყვანს, შეიძლება მაგის ქუჩა იყოს, მაგრამ ეხლა არ არის. ვნახოთ მე მაინც. შევამოწმებ, გადავამოწმებ. გადაამოწმებ, კაი. თუ გადაამოწმებ, მერე თქვი რომ ან იყო და ან არ იყო. მე თუ მაჩვენებ რომ მაგის ქუჩა არსებობს, მაგრამ წურწუმის ქუჩაც არსებობს. როგორ? წურწუმ.